მისი გამოცდილება ცხოვრება არის საკუთარი გამოცდილება, იმიტომ რომ არ შეიძლება ადამიანს აუხსნა რა არის ვაშლი, რადგან თავად უნდა გასინჯოს ის. ეს იმ ადამიანის სიტყვები, რომელსაც ახლა გვინდა მოგიყვეთ, დათო ჩარკვიანმა იოგას სწავლა 22 წლის წინ გადაწყვიტა. მას შემდეგ მისი ცხოვრება და თავადაც რადიკალურად შეიცვალა. ახლა ის საკუთარ გამოცდილებას სხვა ადამიანებსაც უზიარებს, არანა გუდუშაური შეხვდა მას იოგას ინსტრუქტორს და მოდით ერთად ნახოთ სიუჟეტი და გავიგოთ რა არის ასეთ იოგაში, რამაც ადამიანის ცხოვრების რადიკალური ცვლილება შეიძლება გამოიწვიოს. ლიბერტის რუბრიკაში 60 პლუსი. რუბრიკას წარმოგიდგენთ ლიბერტი. ბანკი ყველგან და ყველასთვის. სულ უკმაყოფილების გრძნობა მქონდა რაღაც სულიერი და ვერ ყვეოდი ჩემ თავში რიდან გამომდინარე იყო ეს ყველაფერი და იოგამ დამეხმარა ჩემ თავში უფრო ღმად ჩამეხედა და გავყვეულიყავი. ის რამაც 57 წლის დათო ჩარკვიანს ცხოვრებაში სიმშვიდე მოუტანა დაუგეგმავად მის პროფესია და წიგსა და სხვა ადამიანებისთვის გაზიარების საშუალებას მისცა. მიუხედავად იმისა, რომ მას შემდეგ უამრავი გაკვეთილი ჰქონია, 22 წლის წინანდელი პირველი გაკვეთილი დღესაც ახსოვს. 57 წლის ვარ პროფესიით, რა ვიცი, ჩამოყალიბდა, რომ იოგის ინსტრუქტორი ცხოვრებამ ისე თვითონ მოიტანა. არამედ შევი არასოდეს პროფესიას. ბევრი რამეც უკავი ხოლმე დაკავებული, მაგრამ აი გამოვიდა, რომ ეხლა იოგის ინსტრუქტორი. რა ვიცი, ჩემთვის უკვე ცხოვრების სტილია. იოგა ეს არ არის მარტო დარბაზი, ეს იოგა არის სულ მთლიანად. ადამიანი თვითონ არის საკუთარი თავის მასწავლებელი. თავის თავზე თუ რაღაც არ გამოსცა და ან არ გასინჯა, რამდენიც კიდე აუხსნა, აზრი არ აქვსო ამბობს. ცდილობს, რომ საკუთარი ცოდნა მასთან იოგის შესასწავლად მისულ ადამიანებსაც გაუზიაროს. რაც მე ვიცი, ანუ ჩემი ხედვა რაც არის, ის შემილია გადავწე და ის იმას აღნიშნავს, რომ ის გამოიყენეს, იმიტომ რომ ცხოვრება არ არის ხმისი გამოცდილება, ცხოვრება არის პირადი გამოცდილება, იმიტომ რომ არ შეიძლება ადამიანს აუხსნა რა არის ვაშლი, ხო? თვითონ უნდა გასინჯოს. ეხლა აქედან რო გადის ადამიანი, აქედან უნდა გაიყოლოს ის მდგომარეობა, ის დაკვირვება, რომელშიაც იმყოფება და რაც შეიძლება მეტხანს რო შეინარჩუნოს ეს მდგომარეობა. თორეს არ არის მარტო ის რომ ფიზიკურად მოვიდა, ივარჯიშა, ადგა, წავიდა და ამით დამთავრდა ყველაფერი. სუგძელდება. მენტალური პროგრამები ასე უწოდებს საზოგადოებაში არსებულ სტიგმებს და იოგას მთავარ დატვირთვასაც სწორედ ამ სტიგმებისგან თავის დაღწევაში ხედავს. ჩვენ საერთოდ ბავშვობიდან გვაპროგრამირებენ რაღაცებს, ის კარგი ბიჭია, ის კარგი გოგოა, იმას მიბაძე, ესე გააკეთე, აქ ესეთი იყავი, იქ ისეთი იყავი და ეს პროგრამები იდება ნელ-ნელა ადამიანში. და იქიდან გამომდინარე, რომ ვაში ცხოვრება ძალიან დინამიურია და სიტუაცია არასოდეს ერთმანეთს არ აგავს. მოვლენები ესე ვთქვათ რა. იქიდან გამომდინარე, ადამიანი იმ პროგრამიდან გამომდინარე იქცევა. და ზოგჯერ ხდება, რომ რაღაც ისე ვერ მოიქცე, როგორც საჭირო და ეს იწვევს დისკომფორტს, ეს იწვევს სტრესს. და როცა ადამიანი თან ვერაფერს ვერ უზამ იმ პროგრამებს. ის პროგრამები როგორც ჩაწერილი ისე არის ადამიანში. ერთადერთი რასაშორლებაცა აქ ადამიანს, რომ გააცნობიეროს, რომ ეს მხოლოდ პროგრამაა რა, მეტი კი არაფერი. აი როგორც მაგალითად რო ავიღოთ მანქანის ტარება რო ისწავლოს ადამიანი, ხო ჭირდება რაღაცა პროგრამა, ხო, მაგრამ ხო ხდება რომ ეს პროგრამა, ეს არ არის ჭეშმარიტება ბოლო ინსტანციის. ისევე ყველაფერი აბსოლუტურად ცხოვრებაში. ნებისმიერ რაღაცას, რასაც მიადგები, ყველგან ახავ რომ ეს არის პროგრამა ჩაოლებრივი. ხო და აი თავისუფლება უკვე უფრო ღმა რაღაცა არის, როცა ამას გარედან უყურებ შენ ამ პროგრამებს და ხვდები რომ ეს შენზე უკვე ზეგავლენას რაღაცა პროგრამები არ ახდენს. რაღაცა პროგრამების ქვეშ მაინც გინდა არ გინდა ხარ, მაგრამ ძალიან ბევრი პროგრამები ესე ვთქვათ კარგავს თავის გავლენას ადამიანზე. ამბობს, რომ წარსულზე და მომავალზე ფიქრი აწმყოს გვართმევს. თავისუფლების მოპოვება, ანუ პროგრამების ზეგავლენისგან თავის დაღწევა კი ყურადღების მართვითაა შესაძლებელი. ეს არის ყურადღება. მაქსიმალურად როცა ყურადღება ეძებს, ნელ-ნელა ხდება, ეს პატარა პროცესი პროცესია, რომ ერთბაშად შეუულია ადამიანმა. ყურადღება არის, ეს არის ენერგია. იმიტომ რომ სადაც არის ყურადღება, იქ არის ჩვენი ენერგია, ხო?
მაგალითად ადამიანს თუ წარსულში აქვს ყურადღება, იქ რაღაცებზე ფიქრობს, რომელსაც არანაირი აზრი აღარ აქვს, იქ არის თუ მომავალში მიდის, რო ვთქვა ისე გულახდილად, იქაც არაფერ დიდი აზრი არ დებს, იმიტომ რომ მომავალი მაინც ისე დაალაგდება, როგორც უნდა დაალაგდეს. ხო და როცა ისეთი მომენტი დგება უკვე, როცა ყურადღება რაღაცა პიკს აღწევს ადამიანში, მე უკვე თავისუფლად შეუძლია დაინახოს აი ესე დისტანცირებულად. იოგას დახმარებით დღეს საკუთარ თავს და პრობლემებს უკეთ იცნობს, უკეთ აღიქვამს სურვილებს და ყველაფერი, რასაც აკეთებს, გაცილებით უკეთ აქვს გაცნობიერებული, ვიდრე მაშინ, როდესაც იოგათი არ იყო დაკავებული. ყველა სიტუაციაში ვცდილობ, რომ არ დამავიწყდეს ჩემი თავი, ის მე რაც ვინც აღიქვამს ამ სამყაროს. მექანიკური დათო, რომელიც იყო, ის აღარ არის, ესე ვთქვათ რა. უფრო ისეთი დათო არის, რომელიც რასაც აკეთებს, აცნობიერებს, ესე ვთქვათ. Ну, აი რას ვაკეთებდი, ჩემზე არ იყო დამოკიდებული სურვილების, უფრო ვთქვათ, უფრო სურვილებისგან ვიყავი დამოკიდებული და ვერ ვაცნობიერებდი, რომ რატომ მქონდა დისკომფორტი ეგეთი რა. რაც უფრო მეტი სურვილები აქვს ადამიანს და უკმაყოფილებელი, იმით უფრო მეტი პრობლემები აქვს საერთოდ. მე ამით იმასაც გავაცნობიერე ჩემი პრობლემები და ჩემი თავი ხა. სხვა შეიძლება სხვა რაღაცა კონდეს, მაგას მნიშვნელობა არ აქვს. რითი თავი ადამიანმა დაინახოს თავის პრობლემები, რაზე გავლენას ახდენს სიტუაციაში, ცხოვრებაში. ცოტა რთული საკითხია, რომ მიხვდე რა გინდა, ძალიან დიდი ყურადღება ჭირდება მაგას შენ თავში, რომ გააცნობიერო რა გინდა. იმიტომ ეს უნდა გაიწმინდოს ყველაფერი თავში აზრებიდან, რომ შენ შეგეძლოს იმის დანახვა რა გინდა.